პასუხობს, ისევ გათიშული აქ ტელეფონი. სამი დღე არ დაურეკავს. სამ გოჩა. სად არის საბა? პოლონეთში რუსო. მეხუმრება ეხლა მე. როდის ელაპარაკე ბავშ ბოლოს? სამი დღის წინ. გოჩა, რამე საეჭო ხო არ შეგინიშნავს, ა? კი. რა? პარაბოლიკი ანკესის ისეთი უცნაური ფასი მითხრა, რომ სამჯერ გაუმეორე შეკითხვა. კარგი რა გოჩა, რა დროს ანკესია გო? ვაიმე. ეხლა ეგ თუ იმ შენი ანკესის დასატესტად წავიდა ვისლაზე, სათევზაოდ მოკლა ვიცოდე. დედა შენ არიცი ეს ვისლა, როგორი სწრაფი და სანიბატო მდინარე. ო, რუსო, არ გაგიგია? ვისლა რბის, ვისლა ღრიალებსო, ო? დაის დასატესტად ნაყიდიც კი არ ქონდა ეს ანკესიკად. გოჩა, შენ გესმის, რომ სამი დღე ბავშვის ხმა არ გაგვიგია ჩვენ? სამი დღე. ო, აი რო არ დაურეკავს ენაცვალოს мама მაგის გამო, იცის რომ საერთაშორისო ზარები წვიდი. მომესრო ბიჭი. რეკავ ამ ტელეფონზე და პასუხობს ერთი და იგივე. ტელეფონ კომურკონი ეს ვივონთოუნი. მე რა თქო პასუხობს რა განები. კიან პასუხობს, ავტომოპასუხემ პასუხობს. ტელეფონი გასულია მომსახურების ზონიდან, გამორთული აქვს ეს ტელეფონი და ისიც არ ვიცი, ვისთან დავრეკო, რა გავაკეთო, არ ვიცი. მე გეტყვი, რობერტ ლევანდოვსკისთან. რობერტი, დაგვეხმარება, ვინ არის გოჩა? პოლონელი ფეხბურთელია, მაგრამ აი დაგვეხმარება თქო რო გითხრა, მოგატყუებ რა. გეხუმრება გოჩა, ეხა გეხუმრება. გოჩა, იცი რას ფიქრობ? ფული ხო არ გაუთავდა თქო ბავშვს? ან არ შეოდეს, ან არ ციოდეს, ან როგორ ცხოვრობ საერთოდ, არ ვიცი რა გავა. ხო, დაწყნარდი, დაწყნარდი. ექიმებს ხო ასწავლიან პირველად დახმარებას, არა? ჩვენ დვალები ბავშვობიდანვე ვასწავლით უფულო ცხოვრებას ჩვენ შვილებს. თავიდანვე. ას. როგორ შეგიძლია? როგორ შეგიძლია ეს მშვიდად იჯდეთ, არაფერი არაკეთო, აი ვგიჯდები რა. რუსო, რა უკნა ეხა? შენ არ აიტეხე კაცო, ეს პოლონეთი პოლონეთიო? ჩაებარებინა ბავშვ გპ-ში. იქნებოდა ეხა ლექციაზე ჯოკერსი თამაშებდა. ან ისა, საშაურმეში იქნებოდა. ან ტოტალიზატორში კაც. რა უკნა მე ისა? აქ როცა არის ბავშვი იმის პოლონეთს. ისა, რუსო, გეხვეწები და ყიყლიყო გამიკეთე რა, რამდენი ხანი არ მიჭამია რა. რა გიყიყლიყოება? შეკაი ადამიანო, რა გიყიყლიყოება? გოჩა, იცოდე, დღეს საღამომდე მე თუ საბას ხმას ვერ გავიგებ, ჩემს საქციელზე მე პასუხს არ ვაგებ. საღამომდე ხო ვაგებ? საღამომდე ვაგებ. ხო და მაშინ საღამომდე გამიკეთე ერთი ყიყლიყო, რა იყო, რა დაგემართა გარდა? აჰა, ათამდე დაითვალე და შემოვა. ესე იგი, 1 ორი, სამი, ო... თორეკეს გაუმადო, შენც აქ ხარ? აქ არ, აქ არ. სალამი. მოდი გოჩა დაჯიქი. გაგახარებს მერთი ნიკა, ისე მინდოდა დიპლინან ცივილუდი, აი რო დარეკე, ო, მალამოთ დამედო გულზე. აი, მოაცენცულებს ეხა ბიჭი. ო. ვიდი თორ ნიკა მე. კარგი ბიჭია, ხო იცი? თან რაღაც საქმე აქვს შენთან და. ჩემთან? ხო. ხო, ისა. გოჩა. ო. თან არის ძალიან სერიოზული საქმე. შენი სფეროა. ესე იგი, ახალ ბინაში გადავდივარ. ესე ეს? ხო. ინებეთ ბატონჩი, მერე. ახალ ბინაში გადავდივარ. ფული არის ცოტა, საყიდელი არის ბევრი. მიდი. ო. აბა. აი თუ დამიჯერებ, ბევრი არაფერი დაგეხარჯება. დაგიჯერებ აბალასვი. ასე და ფურცელი მინდა მე, ეს ეს რაღაცები. ეს ჩე, არა პროფესორი. მომისმინე ხო? აჰა.
ხილი ბოსნეული და მზასაჭმელი გიყვანს? კი, მიყვარს. კარგია, ესე იგი გასქურა ამოვარდა. გასქურა არ მინდა. ხო. ახლა უღურე. სარეცხი მანქანა შენ არ დაგჭირდება. ბევრი გასარეცხი შენ მაინც არაფერი გექნება და კვირაში ერთხელ მოიდანხოლმე ჩემთან? ხო, მე თხოვთ ნიკუშას და გაგირეცხავს. არ არის პრობლემა. თორნიკე, ფული არ ყოფნის გარე მე მგონი გრჩება. მოიცე კაც. გოჩა. ყველაფერზე დავზოგოთ ფული. ყველაფერზე. მაგრამ დივანი უნდა ვიყიდო კარგი. დივანი არ გინდა. რატო არ მინდა? მინდა დივანი. არ გინდა დივანი, დამიჯერე. ყველა ხალი ერთნაირია. გაბრაზდება რაღაცაზე და მე გძინავს იმ დივანზე. მინდა. ამ ნიუტებს რო კიდო ჯერ მეტალო პლასმასის კარფანჯარა ჩასვი. ხმარ არ გავიდეს გარეთ რა. აა. აი ნახე, ნახე. აი ესეთი მაგარი რჩევა შენ იკუშ არ მოგიწია. ყოჩახ. ო, მამა შენი რომ მოვა და ჩხუბს რო დაგიწებს, მეზობლებმა რო არ გაიგონ რა. შენ ხო ნორმალურს არაფერს არ ასწავლი ადამიანს. რატო ფეხი საწმენდი იყიდე მე ხო გითხარია რა? ია ჯანდაბათ უნდა ფეხი საწმენდი. რა თქმა უნდა ფეხი საწმენდი. მეზობელს არა გვერდზე? მიდი შეაწმინე ფეხი, შედის რაღში რა უნდა. არა კაცო, მე ალას ფეხის საწმენზე ვიწმენ ხოლმე რას მე. ქვემოდა ვიწმენ მე და მოგივა მე შეიძლება. მოიცა კაცო. ეხლა ყველაზე მთავარი რამე არის მაცივარი, მაცივარი. საჭირო ნიფთიარი. იმ დღეს მეურადებში ვიყავი და ვნახე, მეურადი მაცივარი. კაცის ნაკონია ლუდის მეტი შეგიმ თარაფერი შეუნახავსო. ერთი პრობლემა კი აქვს, ნატურა აქვს გაფუჭებული, მაგრამ სამაგია ვარ გვერდზე, კარგი ფანარი კიდია და გასაშვები არ არის ხელიდან ეგამბავი მე შენ გეუბნები. აუ გოჩა რა და არ მინდა ნახმარი მაცივარი რა გეხოწები იქნება ახალი მაკედინო იაფად კი ბატონო კი ბატონო მაგის მეტი რა ვიცი ხო ეხლა უყურე რაში ერთი ყიდულობს და მერე აბრუნებს უკან ქვითრიანად სამ დღეში დაბრუნების უფლება გაქვს მერე შევიხარ შენ მაღაზიაში და ეუბნები მობუკან მობრუნებული მაცივარი ხო არ გაფთქო ო და 10-15% მინიმუმ ზოგავ გასლოპა აბა ხო დამეხმარებ, ხო წამოყვები, ა? მე ვერა, ნიგუშა წაიყვანე, მე შავსიაში ვარ. როცა მიმბრუნებლების შავსიას არსებობს? აჰა. და ჯერ მარტო მე ვარ იქ. დედა 3 დღეა ბავშვს ხმარ გამიგე. 3 დღეა. ვაიმე. მეტკინა ხელი, ნინი. ჰა. ნუ არ გაქვს რუსო ეს წნევა, არ გაქვს რა. პულსი გაქვს ოდნა აჩქარებული, რა დალიერე ხარ ამე წვეთები და დაწყნარდები. აი მენინი რა წვეთები მიშველის, გოგო გახეთქვაზე მაქ ეს გული, მიდი კარადაში წვეთებია გამომიღე, მიდი დროზე. არანი დაჯერე. შენ არ მოწდე, გააგზელე საბას მოძებნა, მე დავლებ წვეთებს. კაი რუსო, გთხოვ რა დაწყნარდი რა, გამოჩდება ეს შენი საბა რა. აჰა, აი ბოლო ჩეკინი აქვს აუზზე. აუზზე, აი. აუზე. ხო და აუზე რო იყო და თავი რო არ გამიშრალა და სველით მებით იყო, ეთყობა გაუცივდა ის თავი და წევს ეხლა მაგას მოუკვდა დედა სადღაც ავადმყოფოში. რა საავადმყოფოში, რა საავადმყოფოში რა. აი სტატუსიც უწერია, ნახე. ლაქტოშ პოჟიჩიჩ 400 ზლოტის 400 თუ 4-ის და стреста злотис стреста стреста злотис до стипендию ხო ვამბობდი რა ხო ვამბობდი ნინი და ეგ არის ამიხდა რა ზუსტად რას ნიშნავს და სტიპენდიამდეო ვინმე ხო არ გაგქთო 400 злоტი მას ესხეთო დედა ჩემი სიკვდილი უფულო დარჩა ეტყობა რა ეს 400 злоტი რაში ეყოფა ნინი ნორმალურ ანტიბიოტიკსაც ვერ იყიდი მაგ ფასად იცი შენა იქ კაი რუსო გეხოწები და ებზე ფიქრობ დაწყნარდი რა იქნებ ხო არამისთვის ჭირდებოდა ეს ფული ამბიც რა დედა შენ დედა შია ნინი ალბათ. შია და დადის. დადის ეს ბავში სადღაც მშიერ მწყურვალი. ეს მამამისი დილიდან აიჩემა ის ყიყლიყუები, ყიყლიყუები, ყიყლიყუები. სად არის ეს გოჩა? მიმი, სად არის? სად არის და რაღაცა ჯიხური უნახია ორი. იყიდის ვალუტას, წაიღებს მეორეში, გაყიდის. ორი თეთრია მოგებაო და რეისებს აკეთებს დილიდან აკეთებს, აკეთებს, აკეთებს. ხო, გასუნია. აი მოდი აბა საბუნას მეგობრებში მაინც გადავიდეთ, იქ ვნახოთ რა ხდება, იქნებ ვიპოვოთ ეს ბიჭი. დედა,
ნახე, რამდენი ლამაზი გოგო ყოლია მეგობრებში რუსო. რა სქვია ლამაზი გოგო? ვინ არიან ერთი სახელები გვარები ამოყარე? აი შეხედე რა. აგნესა გჟოკ გჟერჟოკ ჟიგრჟ გჟიროვსკა გჟირ. ნუ ეხლა დადიანი არ არის, მაგრამ დიდი არაფერი ერთი მე ვერ ვიტანა მინიატურულ გოგოებს. ერთ გოგო ქერა მინიატურული გოგოები, აი შავი მინიატურულ გოგოს რა ჯობია. მაგარი გოგო იყო ესენი და რამაგარი გოგო იყო ის გამყიდველი ფული მაკდება მეთქი და ეგრევე არ არის პრობლემა სესკს აკეთებთო და ეგრევე ორ წუთში მოაგვარა ყველაფერი წამში დაგტოვა ორი კაცი უკაპიკო და თან ბანკის სესხით სამაგარი რა ტელევიზორი მაკედინა არა ძალიან მაგარი ტელევიზორი კი არის მაგრამ შანსი არ არის საწოლად მაინც ვერ გადაკეთებ მე რა ბიჭო რა თქმა უნდა ადი კაცო გაზზე არა ხარ რა? რა თქმა საწოლე ამ ხელ ტელევიზორი მაქვს სახში. გადამაძიებ. გამოგართო PlayStation-ს, წავიღებ, ჩაუჯდები და კაცურად ვითამაშებ. ა. სავსეა სახლი. არაფერი აკლია? ტელევიზორითა სავსე გოჩა. ო. არა ჩემი ყველაფერი აკლია. აუ გოჩა. იცი რა მაგარი ტელევიზორი ვიყიდეთ, ა? იმ ხელ ტელევიზორია, რომ აი სერიალს უყურებ, შემდეგი სერიაც ჩანს. ჩემი დღეკარი გასული და ტელევიზორის მეტი არაფერი გიყიდიათ? ფული აღარ დაგვჭა გოჩა, ისე იმდენი გადავიხადეთ ამ ტელევიზორში, რომ? რა? მთელი ფული ტელევიზორში გადაიხადე? აო. გადავრევ თქვენ მე რა, არა გამეშვით მარტო რა. ე გოჩა. სამაგერო ნახე რა ტელევიზორია. ო, მართლა რა მხელა ტელევიზორი. ძალიან მაგარია. შენა, ეს ტელევიზორი იყიდე სახლისთვის თუ სახლი იქირავე ტელევიზორისთვის, ა? ონუ გოჩა, ხა ძვირი გადავიხადე, მაგრამ სამაგეროთ ისეთი მაგარი ეკრანი აქვს და ისეთი მაგარი ტელევიზორია, რომ აი PlayStation-ს სათამაშოთ რომ მოხვალ ჩემთან, ხო? FIFA რომ ვითამაშოთ. მაგარ ეკრანზე ვითამაშებთ. იცი რა არის? მე გენასვალე ვერ ვითამაშებ რა. მე მიჩეული ვარ ესე. პატარა კაცს რო დაარბენინე პაკეტიკით მე ხა. ამ ხელა ტელევიზორში რო დავინახე ორ ჩემ ხელა კაცს ბურთით ხა აკეთიკით როგორ ვარბენინე კაცს. ხოდა ისა ისე მაგრა კი იწვალებდით მაგის ატანაზე რა. უფ კი. აი ახლა მივხვდი რას განიცდიდნენ დემეტრე პირველის დროს განჯის კარი რომ მოგქონდათ გელათის. ხო, მაგრამ გოჩა სამაგეროთ რო დაუდგით და რო ჩავრთეთ მთელი ოთახი გაანათა. ო, ეგრე იქნებოდა. ხო და შენ ცირაკენი? სადარბაზოში ნატურა როგაქე გაუკ. ანუ ტელევიზორს რო ჩართა, შენი ოთახის განაცდება სადარბაზოს და მთელი უბანის. ო. დღესასწაულზე შეგიძლია ხოლმე რომ გარეთ გადმოდ, აივანზე. ხო, როგორც დიდი მონიტორი. ო და ისა, მთელი სანზონა შეხედავს მე მაგ გამოსახულებას და თუ ამას გააკეთებ, შეიძლება მე ამაც გაიგოს ეგ ამბავი და საპატიო სანზონელის წოდებასაც გამოკრა ხელი. ფაქტიურად ეხლა რაგაცინებს ფაქტიურად ეხლა ამან სანზონას მეორე ღირსშესანიშნაობა შემატა. და პირველი? აა, ნუ პრინციპში პირველი. ხო, იცინეთ, დამცინეთ. ეს ცოტა ხანი მაცადეთ ვიშოვი ფულს, ვიყიდი დივანს და მე მოხალდა შემეხვეწებით. თორნიკე ფეხბურთს მაყურებენ, თორნიკე ფეხბურთს მაყურებენ, აი? და მაგასაც დიდი მოცდა უნდა ეხლა. მაგ ტელევიზორით ახლა შეგეძლე ფული იშო. როგორ? როგორ და შაბათობით არის ხოლმე სამტრედიის თამაშები და იმა ტაბლო არ აქვს და შეგძლია მიაქირაო. გახ, წავედი მე. მიდი, მიდი, წავედი, აღლილი იქნები ახლა, მიხვალ სახლს წამოწვევი და ისვენე. ნიკოშ. ბიჭო, საძილეთო მარა მომე რა. ხომდა დავწვე რამეზე, თან ცივა მაინც ახლა. ბიჭო, თორნიკე, თუ მართლა ეგეთი დიდია ტელევიზორი, ჩართე და იმისი გამოსხივება გაგათბობს ხო? ნიკასგან გამომაქციეს სასრაფოთ მოდი ბავში მოუძებნოთო და შეხედხარ და ვიღაცების ფოტოებს ათვალიერებთ კაცო? ვაი მე შენ გონიე ვთამაშობთ ახლა. ესე არის თანამედროვე ძებნის მეთოდები გოჩა. დაჯექი მან და დაგველოდე. ო. ვიპოვე რუსო, ვიპოვე, აი.
რაი, ნინი, საბას ვეძებ მე და ეს ვინ არის, ვიღაც გოგოა. რუსო კი არის ეს გოგო, მაგრამ შეხედე, კატა პელტროვიჩ. In a relationship with Saba Dvali. Genatsalos mama. Gakhedot sakhel uko internetshi tserem chem gvars. Nini, ras nishnavs es relation, rao? Ras nishnavs ruso da ai sami dghis sin da chekinden Minskshi. Anu, ekhla urtiertobashi varo Saba Dvaltano. Rashio? Urtiertobashio. ვაიმე, ეხლა ამ წუთას არიან ურთი. რუსო, მაგ ურთიერთობაში კი არა. ისე არიან მინსკში. მინსკით ურთიერთობენ, რუსო. სასეირნოდ არიან მინსკში წასულები. მირასაყვარელი, მაჩვენე ერთი, მაჩვენე. მაჩვენე. კარგი გოგოა, ხო იცი შენა? კაცო, რა ზეგიჟდები იცი ახლა? ამ ხელა ევროკავშირში გაუშვით ეს ბავშვი და რამ ამ ბელორუს გოგოსთან გააბა ურთიერთობა? რუსო აბა, ახლა იქ ჭიათურელ გოგოს ვერ შეხვდებოდა ვარშავაში და მაჩვენე ერთი. ძალიან საყვარელი გოგო. მანახ ერთი რა მანახ. ნახე რა ლამაზია. მეც აბა ეს. ხო არ გაიპარნენ მინსკში, ჰა? ვის გაეპარენ რუსო? აი ვის გაეპრებს ამბობ ხოლმე რა, ლექტორებს გაეპარენ? ჰა? ჩვენ აქა ვართ და იმის მშობლები კიდე სადაა? ბელორუსი, ბელორუსი. იგი ბელორუსი გავიცნობ? მაგისა, ჩვენ ბელორუს მოყვრებს. აქედან ჩურჩხელას გაუგზავნი, ისინი იქიდან ტრაქტორს გამომიგზავნიან. ჰა? აქედან ჩაის გავაგზავნი, იქიდან პიანინოს გამოაგზავნიან. აქედან ტყემალს გავაგზავნი, იქიდან ისა, მაგათ რა აქვთ კიდე რუსო? ხო კარგი, კონდეთ ახლა ის ტყემალი უკან ხო არ გამოვარდ. რა ტყუილად ვინერვი. მიდი ერთი კაციას მშობლებიც მომიწევნე რა. ხო და ვიცოდეთ ახლა როგორ ოჯახში გაიზარდა ეს გოგო კაცო. მიდი ნახოთ. ვენაცვალე თანამედროვე იმას ტექნოლოგიებს რა. ამ ინფორმაციის პოვნას ადრე კაგები ერთ კვირას მოანდომებდა. მანახეთ, კაცო. ეს არის. აი გოგო. გააკეთან ეტა საჭმელი რამე გამიხმა კუჭი კაც. ამ ყიყლიყოს და აყენებს საშველს თუ არა. აბა ყიყლიყოს გავაკეთებ რუსო, კიდე კეფირი კაცო. ჩემი საბა ეხა რა ფუფუნებაში ყავს ალბათ სასიდე დროს. ნაირ-ნაირებს საჭმელს. რა ისე სასიმამროც არ ჩანს. მეტყობა რომ ფულიანია, ფულიანი. მან ბელორუსიაში კაცო ყველა ფულიანია. რა უნდა ეხლა ეს? ორი ადამიანის რჩენას ევროპაში ეხა რა. ვინას უქირავებს ერთი? ეს მანქანასაც უყიდის ჩემს საბუნას. საჭმელი და სასმელი არ მოაყლდება ჩემგან. აქედან ჭადის ფქვილს და ჩურჩხელას მე გავაგზავნი და ეგარი და ეხლა ჯიბის ფულს რამენაირად მიცემს კაცო. ხო საბა? ხო მამიკო? мама, როგორ გვანერვიულე мама რა? ო, ვიცით ბატონო, ვიცით. ვიცი ხა. ნა, საბა. ხო არ შემარცხინე ბიჭო. ო, кай ეხლა ხო? კა, ხალხი როგორია? ხალხი, ხალხი როგორია? ისეთები ხო არიან რომ ისა, დვალებს რომ შეგვეფერება ჩვენ. ო, кай. კარგი. მოიცა ფულ, არა, ფული თუ გითავდება, мама, მე გადმოგირეკა, მოიცა. კარგი, მაშინ უცებ მითხარ. რა? მოიცა, შენი და კაცას ბილეთი ორივე შენ რატო უნდა იყიდო, კაც? აუ, სადიპოვო ახლა ეს გაღლეტელი ოჯახიშვილი, ამ. ოღონდ კი мама, კი мама, არა, არ წვენია мама, ეხლავე გავალ და ჩაგირიცხავ, არ ინერვიულო, мама. კა, კარგი, мама. კარგი. დავიღო კაც. ეხუმრები შენ ახლა.
ორი სტუდენტი შენახავს ევროპაში.